სახოდამ სომა ყველა ადამიანის ყოლა უფლება უნდა დაიცოს და ზედამხედველობა გაუწიოს იმას რომ სახელმწიფო ყოლა ადამიანის ყოლა უფლებას დაიცავს საღოდამსელისთვის ყველა სოციალური ჯგუფი მნიშვნელოვანი უნდა იყოს, მაგრამ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არიან ისინი, ვისაც თვითონ არძალოს, რომ საკუთარი უფლებებისათვის იბრძოლოს. სამოქალაქო საზოგადოება დღეს ყალიბდება საქართველოში და ამის ყველაზე თვალსაჩინო მაგალითები სწორედ ეხლა გვაქვს. ის რომ არსებობს არასამთავრობო სექტორი, არ არის თავის დღევანდელი არასამთავრობო სექტორი, არ არის თავისთავად საკმარისი იმისათვის, რომ სრულყოფილი სამოქალაქო საზოგადოება არსებობდეს. რა თქმა უნდა, არასამთავრობო სექტორი არის მისი ერთ-ერთი გამოვლინება, მაგრამ ჩვენ უფრო მეტად მყარად ვიგრძნობთ თავს, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციებს უკან გაუმაგრებს გვერდს, ასე ვთქვათ, ადამიანები, ჩვეულებრივი მოქალაქეები და არამხოლოდ მათი ვთქვათ დისკუსია, არასამთავრობო ორგანიზაციების დისკუსია საერთაშორისო ორგანიზაციებთან. დღეს, როდესაც პირველად მოხდა საქართველოს უახლეს ისტორიაში ხელისუფლების მშვიდობიანი არჩევნების გზით ცვლილება, სამოქალაქო საზოგადოების როლი განსაკუთრებით გაიზარდა. დღეს ხელისუფლებას აღარ აქვს ის ფუფუნება, რომ ყამდეს გამოუცდელი არასამთავრობო სექტორი ან არარსებული ოპოზიცია. საზოგადოების თავი გამოწვევა, რომ როგორც პრინციპში ბოლოს გამოიჩინა სამოქალაქო გმირობა და სახში არ დარჩა არჩევნების წესზე გამოვიდა და თქვა იმ ყველა უკანონობაზე, იმ ყველა პრობლემაზე უარი, ასევე არ უნდა დარჩეს უკვე ეს. ყოველ დღე მათ უნდა იყოს არჩევნების დღე. ყოველდღურად უნდა მიიღონ აქტიური მონაწილეობა ამ ქვეყნის შენობებში, იმ სისტემის ჩამოყალიბებაში, რომელიც სისტემაც საბოლოოდ მათ სიკეთეებს მოუტანს.